Şuadrem ştiu bise zir pasat elema qurebleba eterşi agadat sem axali şuadre çem şvenier gvantsastan da Aleksandrestan ertad sakmaut saintereso da ganxvabuli garemo gvak çen saotsari adamianebi gaxlav çeni dgevanteli gadatsemis stumrebi artisti performeri mxatvari Tamar Peikrishvili da misi mosstavli aseve mxatvari Salome Khadjaidze. Nu s-a mutat, tu nu-ți asane mușuala, tu nu-ți umre ptanga daval, tu ide vers helu șua drum și dobi sere, tu nu-ți cuenu, tu e gadr și heda, tu nu-ți asau țari care mua gans hoave boli, tu ți alin sa interes o temă, cu acus tres mom zade boli, gadr ce ma hal șua drăși, Tamar Peikrishvili li izda vano gul de davas performanții, ca mu pena volierși, romel ți orete rustavis mi unde bare teritoria se chatarda, a chi cu adrezo parti, dar ați olazim tavaria hal zalian undarom da brundes, gadsoț hildes, teritoria romel ți ahla, ședare bitaris. Codari da, izin gult urpelat iti chovan rom am teritoria suprometi si tot chleda is chali si da opunde srat slebistin conda da storet mhat uarma gadat scurta Tamar Peikrishvili rom teritoria romelit storet aia set pomare obaci as chvana iri performansit da na xos hazoga doi bas am cola pertan da kavshi repeti sini chun is gadat sema shu prodet alurat isa ubroben da kamu penas gavaj gere psachelt metu giji uar storet aia seti motivit vart dres arvad ganili axal shuad gresik de vart chel moge salma bida out silbati Auz cu un tânăr tăt, mașează cu un axlavi chilat video orgols, zoreta. Amare cu o lebrivi gamu penis, metu gizi vor dașem de cu un stomrob tânga daval zălien să interesoșe cât xobi damam zoravat pisa obrob tam temișe sahip. Era ichrodinet, pere bisem zarvuna sitadnien, tertmet lariyan kelap trebit, ati dan zhran axevarski katriat merom cir debit ta xola krebit, didi ara pere nachiria, nachevar kat me bidet saltuinebit, damu bidet lo bazgalkilien marjan jabuga chola galkinebi, didi ჯაობით და ირონიით, კედელზე დაობთ მე და მირონია, თითქოს ამ ხატების სარწყავების შემნაღა გაფრითინებს სიდონია, ხამსასაც აღარ ატყავებენ ერთ დროს თავმომწონე მოხუცები, ჭამენძვლიანად და ფარფლიანად გვერდიგვერ ჯიხლად და არღვლიანი და ისევ ძინავს ბრმა მეტაპოლის, უსიყვარულოდ გაჩენილი ნახევრად ანგელოზებით, სიყვარულით მოკლული ცოლებით, ღალატით შენარჩუნებული ოჯახებით და ბევრად უარესად გაცილებით, როცა განჯღრებენ და ბაცი Mașa se ce muzir posobel, ce în vihilet sara ce olebri video orgoli, da, minda tamă și în tangat moi, da, pirul și aghit uit, moge salme bichi de vertel, minda mogu cu era ico și în tauri mizani am gamu penaș. Ele s-a interes o gamu penit, de au gândit și mă da să-ți peșive. Alexandre, Didi Mardopa, studia și mulțumesc lui Suis. N-am duat unii șoanți de s-a interes o temist. Mă vedit cu un tan, Mardopa, tânăt gomistuiș, esaris mentaluri, jamtelubis problema, romelit sazugadubis, titkumis samuzdat procent sazugrebs, da, arali sagatsa konkretuli sazugadubis jgupis problema, esaris verbaluri, mashtaburi problema, romelit ze tunda visaubrot, da gavitavisot es mdgomareoba, davekhmarot am adamianebs, gamouchadot solidaroba da mkhadejera. Me tu giji var, sakhelzodeba, namushisa gamopenis, nishnavs იმას რომ შენ ჩემს საკუთარ თავში ჩაიხედე, ჩემს თავში ჩადაინახე და საკუთარ თავს აღმოაჩენ. იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ ამ პრობლემის აღიარება გვეთაგილება და გვიჭირს. ზოგ შემთხვევაში დაგეთანხმები ნამდვილად ასია. თუმცა ძალიან რთულია თამარ უნდა ჩაგეჭრა, იმიტომ რომ ის როგორც შენ აღნიშნე დასაწყისშივე, შენს თავში ჩაიხედე და მე მეგამიგებ, მართლა ძალიან რთულია. ამას ძალიან დიდი დაფიქრება სჭირდება და თითქოს ადამიანი მთლიანად უნდა შეიგრძნო, რომ აი ეს რაღაც გარდასახვითი ძალიან ძლიერი ემოციები ამ ადამიანის მიმართ შენ შეიგრძნო. ამას რამდენად მოახერხებს ერთეულები, ალბათ შეძლებენ აი ამ ყოველფრის მოხერხებას. ფსიქოლოგი თუმცა ალბათ გადაცემის მეორე ნაწილში ამ შეკითხვას ამ დაკავშირებით ძალიან კარგ პასუხს გაგცემს მე დარწმუნებული ვარ. Რა თქმა უნდა, შენ გარკვეულ ისტორიასაც ყვებია. საკუთარ თავზე გამოცდილმა შეიძლება უფრო მეტად გაუგო იმ ადამიანებს, ვისაც ეს მძიმე პრობლემა აწუხებს უბრალოდ. Მთავარია დიაგნოსტიკა მოხდეს სწორად ამ ადამიანების, დავად ზუსტოდ რა პრობლემის წინაშე არიან და გამონახოთ გზები. Არა მძიმე საშუალებებით, არამედ თერაპიული მკურნალობით, პიროვნული დამოკიდებულებით და რაღაცა იმ პრობლემასთან ჰუმანური მიდგომებით, ხომ? საძილე საშუალებები, მედიკამენტოზე რომ კონალობა ტრატაპისა ტრანკვილიზატორი რომელიც აბსოლუტურად შთანთქავს ადამიანის ტვინის უჯრედებს და ეს არის უფრო მეტად მიმართული მარტივი პრობლემა რომ გადაჭრან მარტივად ამით და რაღაცა ერთგვარი შესაძლებელია ვთქვათ რომ
amestand în adecvat aris. Tu adamieni are adecvaturi, ar aris agresiv, dar mu pide bule băși suastan, aris zianeps, tacutar taus, ar axuiți de ule, stelo bebi, dar taus aris cum ești suas, este că mai știi de bas, tacutar excevis martva. Dar am ctevas, ehmareba, psihologii competentori adamieni bi, romlebiț mas, aciune ben gzeps, rugur și eliba emoție bea control. Am istorie să mă duc la un psiholog tân consultăties. Psihologii institut să le îndi tiroli. A câștiga un titol îmi ocară câștigat. Da, bine, dar mă spăucer conia ca să obreba. Neurolog tân, psihoterapeut tân, nu, cu ce nu bine tân mămșor psiholog tân, da, aserom, e sararis. Rătcmăunda, pietanxmăvit absolut. Rătubrăut, nu mai interesează. Tu cveni gamutzueva, am colo prismi martraico. Tu cveni axane trommet, vizitim conia psihologtan, așa eu spate spa kimtan. Atunci, tu cveni gamupeni, dar gamupdinare, tu cveni solidarul basut scadet, da, mene, psom lebit, șeit leba, condes psihoemoțiurim, tu cveni reoba, da, se șem tec mima, s-ar uca de concretul sahel simtor, ar mok sami supleba, rătcmăunda. Da, sorry, ta este ta da mene, psom tu cveni obnebit, raris, aiam da mene bismi mart, tu cveni. Nim tavari setkmeli, ai am performanse, trasa ca cu hedaut. Isrom, ne bismi profesional tan misula, este zalian ca argia de old, bismi usam la bida, au nișna, mi am colo, pe se mitorul meu, sari sau cilebeli, imit omaris, dar se bobsa este specialist, ia da mi-a nebiru, ma tan da mi vede tau cileblat. Da, kven, raset hodit, ori tam da mi-a nebis. Performanse, tu ai văzut, ce am meli, ce am scurtiaris, unici eresi, ce mi-a xazrdeli, studia creativism, sau le salome ca jaia, romelic, am proiect staut ca guerci, gana sahiera ghiji, ca itaui sa mati psihoemoțiuri, tcomareoba, magram amet abse, es seniura trom, tcoat, dar cea si ghiji tcomareoba și mitoro conda susti psihica. Me gana sahiera ghiji, ca itaui seram tcomareoba, Davzili este problema, gavi hade ghiji salahalati, da daubrundi da, da obterdi sa zogadoi bași. Vaziare era ceșmarte bas, helovne bas, adrșic, argat chans, șesala nețlși, lexi, are ce ule privi. Budagashvili, eseti saheli, zurabis, extravagantuli, socialuri probleme bi kondat, tsarmodgenili, tsremlit dasrulda, gamophina, imitom ro, namtulat, tsalian beuri iseti sakitxebi iqo ik im patara mtsire, samtsutian lekshi chateulit, ro U emoțiile tare au înardat cenila da, și am dăgut moxta escarda să facemi, șerecile bise muzici sponze, ce un gau prinde, ce un gau prinde, ce un gau imarjupt, ce un competentori cu alpicire bule adamiene bise, harde cerit, câtul sindicieri profesionali, psihologe bise, dar zogadet câtul șobile adamiene bise, harde cerit, ce un a problema stau martxeb auzile blat da, aies performansis națiile, romeli tare svargis Nihbebi. Aris, ძალიან მნიშვნელოვანი კონცეფციის მატარებელი, იმიტომ რომ ეს არ რეაგირებს გამოსხივების არანაირ გამოსახულებები არ ჩანს, მხოლოდ ბზიშუქზე ხდება გამოსხივებაზე. Ანუ მათი ქვეცნობიერი ამ შემთხვევაში ფსიქიური აშლილობის მქონე ადამიანების არის თვალსაწიერი, არის ბნელი, სივრცეც ბნელი. Და აი რაღაცა ოპტიმისტური განწყობით, რომ მათ ცნობიერშიც აუცილებლად შეაღწევს ხის ბზიშ Ușuki da, matkinat ca moi dar epsrața, ai setit datul tău. Ce înșegui zlot, am stari gauit, ce am ocrelit mit, upromet interpretația șegui cunaro, sigiji, smagram, o laze optimaluri varianti, da, upromet acine ar sobri. Da, e pata juri, cert cu arat, e os. Ce mi se atmoli am denat mieț o de sa zogatoi, pas ca igeni. Performanse. Ho, getoit. Performanse, iar aris drevandeli, ragața gamogone, biti situa. Ce am sot aragața armod gena ai seti ganmart eba, cu procion va la maze, performanse, la maze, atunci vers. Samuțienți le bitani, ca psa tau, sa dați genialuri artiste, intelectualuri adamiene, birum le bit, holot perit, camum sa colobit arhedau. Care s-a împărus art și cmitnen tot halul tirtobas s-a zugat de pastan. Esaris publica, romatanat sunt foarte contacte unde am uhtes. Esaris ragața concretul sceniuri cmedeba, sam sa hiobo ostatoba. Esaris spontan urat mi rebulica dat cu atele bebi romasa chuens ma urebel tanir tatuas rulet. Isit rom me arane repetiția chuena
gagulia, și da sirce și sa dați artiste de pe am și troa și am sarebavism hatuars, isi care, o isi o tot halur tirtoba și im epicentr și sa dați mocoi de bahte bodanu, man gaita visara socialul problematica, gaico șei si schorța, da mere gadaita na sa zogadoiba și da sau trat cotul și ochi gamoizem, dar o șemusul istru mehmebi mesmoda, rogor sau brunet, sa dar este artist, sa dar este mhatuari, am și troa și mhatuari, sa dar este, da, trialura ticuijeki. Rom gavix seni mereki, o isrom gijis halati dan tamar pekishveli. Am drept computer așa cum au putut rodesa ceaie scolaperi gismoda, tkvin virk xedav da, iksa zogadoi bisnatili, adamene bine mule bisnatili, tkvin penazei homo soli, magram, tkvin amaz gruzbopti da, șemdek mohta est tkvin igarda sa hoem, dar omul ixeni tes halati, a es nihabit da, da, obrundit, sa zogadoi bas, tkvin amare ceole prin performanțe, tkvin. Și sa vana tkvin, rodesa sa tavanu, se dau tkvin rom, amadam, adgilze, hteba, eseti. Zanen s-a interesat ca un pena, movit hoverom, ar opi, nu-i paușo, vine, e danes are țalien conceptualuri ca un pena, ike ara psihotropiului sa șole bebi, risc factorii o, da, me movit hoverom, ar opi, nu-i paușo, vine, opi, nu-i intelectualuri, moazrune, sa zoga doba elita, rumelit sa amaz gai gepta, da gai tau isepta. Akedan ga un dinare, es sakit heram dinat gai guara, țalien didi resonansi moqa, ძალიან ბევრი ადამიანის ინტერესი მოყვა, სათითაოდ განხილვა მოყვა, თითოეული ნამუშევრის, იმიტომ რომ ეს თემა იყო გაგრძელება, მთავარი კონცეფცია და მე ვანო გულდედავას არ ამოვაგდებ აქედან, იმიტომ რომ იდეა ნამდვილად ჩემია, მაგრამ ვანო სკულპტურებიც, რომელიც იქ ინსტალაციურ შემთხვევაში იყო, იქ განასახიერებდა თითქოს აი უსიცოცხლო მკვდარი ქნილებებით, აი ამ სოციალური ფონი, რომელიც ქვეყანაში ხდება, ცდილობს რომ აი იმ მარწუხებისაგან გათავისუფლდეს, თოკებით ჰქონდა დაბმული და ერთგვარი სინთეზი იყო რა და დიდი მადლობა ვანიკოს მხარდაჭერისთვის, იდეის ზურგს, აი ჯარად და ფარად რო გიდგას იდეის უკან, აი ესეთი რა ზურგი. კი, ზურგი, იმიტომ რომ სივრცეში მდიან საინტერესო ჩადგა ნახატები, პერფორმანსი, მუსიკა, ეს ყველაფერი სინთეზში წამოვიდა და მე პირადად მადლობა სუხტი ორგანიზატორებს, მხატვართა გაერთიანებას, რომელ და ზოგადად სახელმწიფო გაერთიანებას, ცენტრს, რომლებსაც ბევრი კითხვა გაუჩნდათ, რისთვის კეთდებოდა ეს ყველაფერი და ჰქონდა თავისი ახსნაც და მიიღეს, ძალიან კარგად მიიღეს და გაითავისეს და მადლობელიც დარჩნენ, რომ აი ესეთი შედეგები დავიწყოთ. Да, უფრო მადრო შევიდეთ ამ თემაში. Mă uit ceros a interesat istoria, ca cu sușoală, ce am cutrit, როგორც ვიცი ფსიქიატრიულ შეწყვილ ხარ და ასევე შენი რამდენიმე მეგობრის ისტორიაც. Ძალიან კარგი. Აი, გააჟღერო რამდენიმე. Კი. Ai ჩაოლებრივი კრიზისული პერიოდები, რომელსაც ფსიქოლოგიური კრიზისი რო გემართება, არის რაღაცა დეპრესიული ფონი, შეიძლება რაღაც ბევრი პრობლემა ერთად რო დაგატყდება თავს და ემოციების კონტროლისთვის მიდიხარ ფსიქოლოგთან კონსულტაციაზე, რომ უბრალოდ პასუხი, როდესაც ადამიანი წყობილებიდან გამოგიყვანს, გააკონტროლოს შენი ემოცია და ძალიან დარბაისულად, არისტოკრატულად გასცე პასუხი. ხომ იცით ახლა როგორი ცილისწამებლური, რაღაცა აგრესიული დამოკიდებულებებია, ძალადობრივი ფორმებია, ფსიქოლოგიური ზეწოლები ადამიანებზე და ამას რო გაუძლო, ამისთვის გჭირდება ადამიანი, რომელიც ამაში დაგაკვალიანებს. მივდივარ რა ფსიქიატრიულში, უბრალოდ ნეროლოგთან კონსულტაციაზე, ვუყვები ჩემს ხედვებზე, ვესაუბრები, საუბრობ ჩემ ბოდი ლანგვიჯის ენა, სხეულის ენა სწავლობენ ეგენი პირველ რიგში და ვესაუბრები, რომ ტერიტორია, სადაც მე ვეძებ ინსტალაციისთვის ძაღს, რომელიც უნდა ვეტერინართან დავაძინო და გარდასახვა უნდა გამეკეთებინა იქაც, სული და სამშვინველი, აი ესეთი რაღაცა სახელწოდება მქონდა გამოფენას, ის შემიუძღვენი გარდაცვლილი ბავშვების, გარდაცვლილი ბავშვების მიუძღვენი, ხო, ეს გამოფენა და მძიმე იყო, ამაზე ფსიქოლოგიური პრობლემა აქ გამოგონეს, იმიტომ რომ ძალიან აი ისეთი თემებს ვიყვან გამოფენა. ვიზიტამდე იყო ხო თამარეს გამოფენა? ხო, ფსიქოლოგთან ვიზიტამდე. Კი, და რომ მოვუყევი, რომ ინსტალაციის მინდა ძაღლი, რომ შევადა, რომ ძაღს ესა აქვს სამშვინველი და არა სული და ცხოველისგან ადამიანისგან ინსტინქტებით განსხვავდება და ადამიანი რო გარდაიცვლება სხვა სამყაროში, აგრძელებს არსებობას მისი სული და ის აკვდება, აი ამისთვის მინდოდა რა ეს ინსტალაცია და ამაზე თქვა, რომ მე ვიყავი ფსიქოლოგიური აშლობის პაციენტი და მე მჭირდებოდა დახმარება და რეალურად გააპროტესტეთ თქვენს თქვენში ეს ყველაფერი.
Aram, nu. Dați cotnobirșii, ami protesti, șerbi, nebarom, arestori, otit coseis, rad psiholog, matko în githrat. Isrom, șeiz lebat, cointu se tu quatrom, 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 cointu pataluri ședegit rom tau de bama tiar se boba da. Acesta este tiragatis visarul cauiro. Acesta mase tasu obda. Nu jacuzo terapia medicament obte bi. Oa perierta charto turme. Ce nu timeși da. Mere miuhtiro sașveli a cararis. Sașveli aris isev sacutar tauși. Tamar. Şen tauvi xasundaiu. Ano. Şen unda ședzlo rom şine ganat. Şen stau sutxra rom. Şen zilieri xarda. Şen amaz da amartxeb. Are neri. Chud met saati ani zilis regimist. Sarmi Martaus, ar strangulizatorit, tauzili es problema, romelici cu ochi am schorbași, da, cauida. Ofer de alien. Ai la peridal, da, da, trebuie să alien, argat. Ani s-a cutat taus, cuvint, fiton, nevum, ce-i treaba? Imitorom, minda, rogor, arminda, trebuie să-ți minda de alien, argia damiene, pe psihologie, birom, lebit, me, mas, aulian, zebski, ide rogor, ironul, adupro, metat, da, debitat rom, metit pozitiv, gavit, anosa, zogadu, da, marto. Nu, magram. Magram, mei, ertram și da, ghetah, mă vinam, tu lot, imit orom, ce n-a da mie neps, pirolic și zaliang, arga ce guzli, etu am asmo, da, mă ptrom, saptor emoție, bi, da, mi-a tahmă, Alexandre, ma sa, psihologic, sa, stan, zaliang, didi, ca și rida, ce mze medic am uțile, bam, sa, stan, da, ca și rebi, trom, ce zaliang, arga ce guzli, saptor tawi, marto, ce e grup psihologic, am zora, tu coa, ce si, Alexandre, sa, specialuri tehnice, birom, el s-a ristat, sau liti, sora, tam, tu ești ce e grup specialuri, practica și cam ისიც რომ მკითხეთ ის აუცილებლად მინდა მოგკითხოთ ჩემი მეგობარზე რომელიც აი ზუსტად ეს ჩემი მეგობარის სახე მეგობრის სახე რომლის ტკივილს დღეს განვიცდი იმიტომ რომ ის დღეს ძალიან მძიმე მდგომარეობაშია აქვს ბიპოლარული აშლილობა ჰქონდათ ისიც რომ თითქოს შეპყრობილი იყო სულიერ მდგომარეობიდანაც დაიწყეს მოძღვრებთან ყავდათ ძალიან ბევრ რაღაცა იმიტომ რომ აგრესიული ფსხეუსი სერავდა ფეხები დაზიანებული ჰქონდა უკვე და სავალალო მდგომარეობამდე იყო ბავშვი მისული და Mozart Gogona, რომელმაც დალია დიმედროლის დიდი დოზა და გადავარდა. Ფაქტიურად გარდაიცვალა და მე ამორეცხვებით ამით ვერაფერი შედეგი ვერ ანუ ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო ამ ბავშვის თავს და მე დააწვინეს ფსიქიატრიულ კლინიკაში, იმიტომ რომ ჰქონდა თვითმკვლელობის მცდელობა. Ახლა როგორ არის? Gogona არის დაბლუებული. Ტრანსპორტით როდესაც მე მანქანით გამოვიარე, მანქანში მივარდებოდა, იმიტომ რომ 17 საათი ძინავს. Გამოსავალი ნახეს წამლებში, იმიტომ რომ ეს გოგონა იყო არც ემდა სხვას, არ ძალოდობდა სხვას, მაგრამ საკუთარ თავს აზიანებდა და მათ გამოსავალი იპოვეს, იმით რომ არ გარდაიცვალა, მაგრამ ტვინი გარდაიცვალა. Tamar, mă interesează să rad gaz am colo prisceni, mi-am promis să-i arhteba. Mi-am ideat că el mi-a dat un nișnorom, ce-i zgadat, mi-am spus, mi-am spus, psihologic, mi-am guiert teba, pismeș, ce-i psihologic, ce-i saubar, ce-i debat, ce-i zlebase, cu atât, zelen s-a interesat, ne-a șefa seba, mi-am spus, zugadat, gonerom, zelen beuria de meni, cu cureb, ce-i zleba, condese emoțiuri, după mare oba, dar rari s-a interesat. Ragat, mi-a zis, colo, tu s-a seba, s-a zis, ai em, ce de cam de, mi-a dat, hom, ai ac, ce-i razet saubar, pa, mi-am interesat, ac, am din atât, ba tunda ci rom ratom mi vida isa damiani am shede kitkva ismis ratom kho imtorom ragats gamomtsovi mizezebi aris realura tskhorebashi rom am shedegamde miwedit da aris tu ara shesezlebeli is rom soret ai am shedegebamde raz ramats migwiqana ai ragatsnairat aghmopkhrat es problema rom adamiani realur tskhorebas daubrundes isa me ma interesebs am adamiani shemtkhovashi romelts akhla shen akhsene rom ai am periodis ganmalobashi khangzilevi zilis rejimit tskhorebs aris tu ara es chartuloba rom soret ai am probleme și măguare bai costrom, mă dar zmune boli var tau și șobulep sta masa zalia nu darom, realul schore bai sau tau brunde, sara riam schore bai și tiehta. Rogor rari sici, o la zemni șoloani am tros, am gogone sa acuzar mazari resursi, deși s-a zile globa. Udidesi potențiali, și s-a oași zalian argat ce-am sit cu abi, lex și ro, șen mesori ursi mic avia, deși meclavam cu el, șen ce-mi și clavam cu el, apers, ra, imediat.
adamieni bismi samartit ro, ce n-amit ce xnasueri bawi. Esar aris camusavali. Tot cine a pirobat solit egari. Sau jachis eurobis fridan zaladopats, cargouli, nu psihic adam. Si se tip achizia. Tu imas paușubași armoftrodi, tu imas ragat snerat. Ți zedasak și ugue. Dagatas. Și la tine vorbim tamar, cum ai sunat psihoemoțiuri în comare obam, șeizile băstorete s baușo bașim omhtari ragat gardă. Nu dumi va tamar ceodes. E șeizile băpapili, od cu inșem tchovașit anim, baușu șem tchovașit anim, zuga de mravia de mianis. Ai zala dob. Arian paciente, bi romelic unda iutnen psihiatri uți paciente, bi magram trezgare tarian. Romelic calze zala dobs. Am zala dobas ureb șuilebi. Mere șuilebi mozala de ebi, tebian. Și le bari utnen mozala de bi magram, mere uca psihologii urat. Indiana dangreule biarian, romere savalolo, ai საკუთარ ფეკალიებშიც კი ძინავთ ხოლმე ამ წამლების. Თამარ, არის თუ არა საზოგადოების ნაწილი თქვენი პერფორმანსის შემდეგ, რომელმაც ვერ მიიღო ეს ისე რა რა იდეაც ჰქონდათ თქვენ ჩადებული ან დამიწერეს რო გიჟი ისე სათქმელი. ხო, აი ეს მაინტერესებს. საზოგადოების გამოხმაურება მაინტერესებს. საზოგადოების გამოხმაურება ამ ნამუშევრებზეც ნეგატიურია. ესენი კონცეპტუალურ არც გებულობენ და არც უნდათ მიიღონ. ბატონო, ახსნა შეიძლება რომ აუხსნა რა დევს ამაში თუ ვერ გაიგებ. კი ბატონო, ეს არის სულიერ მდგომარეობა ადამიანის, რომ am momentii problema zimea, a carșeile, a peple, a la mazo, a ulebie, a tos rocuri, a pera de care mo, imitom resarim zime problematica, dam probleme s carșemo, zime ponit de avit, da, it's oșe sau ali, lexit mașini knevoda, zalen jali, sa se parulo, grame sari, o es zustat, im tematica și zis, im temis ca grzele bara, zic sau prop. Acum ca un tiner. Are smit tu gaurbian, vreau la trumax. Realul bas gaurbian, irul și realul bas gaurbian, irul și etac ile რომ ეს პრობლემა მათიც არის და ყველაზე მნიშვნელოვან რაც არის მხოლოდ და მხოლოდ საუბრობენ ზალადობაზე და ზალადობის თავარ მიზეზე წინაპირობაზე და აი მანიაკალურ ქმედებაზე რომელსაც ადამიანები აი ვიღაცისთვის იპოქონდრია ვთქვათ ჰალუცინაცია შიზოფრენია ხო არ მჭირს მე იტყვის მაგრამ ჭირთ Salvador Dali, genialuri adamiani, romelmați, legendat ceul adamiani, epoca șecna, sulea ce am trăit au să smută adamiani. Hidze gada sulma gada abdo sakutari megobarida arneriul lopta, daleța. Es i o șizofrenia, romelic, mas și șebit, imisi picret romet au smesc cu suirața, arăm în pasul hițar mostrova. Is o am hreușe probele, magram. Nu ima zeci sau brof, mașin ghiji, oda, ghiji mai epoca rugoșepna, magram. Susta dați rogeni ce ne imită tot cu situa ghiji, romlis pormire, ba vergai, ca sa zoga doi bani, deși în stora cu iro, vermi, hoț am ovida, agresia diah, socialul xel și mohta zustat, velodit alien gamiharda. Imită gamiharda. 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 Rato. Ho, imită gamiharda, ro, rezonansi, aristoretec, rom, pcioba mitis, rom, ganhiua mitis, rom, ak ragața, alien nișoan ragața ahteba, lamas pe pe lasta, lamas oavus, alien martiva ceatul de pe magram, sigrmes, rogor scoat genial. Aluri galaction tabici și mocme de barum, elit bolos sau alaloșe de gitas ruda, mi si soțule, tuit colobam de mevita, sau angogista, țalem pe urme arua, dar e psacu tarta sau rasisule, nu vreau. Ubrelo. Să ne romat cone, visim din at partul diapazonii, actro armatis, tam hedrași, ce armă de basan, ce întuis ca uge barieta, am tam ațebe fiatli, strogă. Rugiji, nu, sau angogma, țalem argat cu rodisa steustan, taoism, stanțeri lepșițers, mi arva am cornis. Me am să zic odată să arăt cotunim de roșie sări zbrbo romelit gânsoabul zara ordinalul gânsoabul trebuie să trăvas individul bat miat erda miat erd rogort sigijes ise rogort cu at Sisley da Einsteini romlis hazri dar si trem de gaurt zalenise zalenis mai interesat actor stamari am colo pres magram cu ini cadet sema dasa spus la xlode bam tom salom esmi da pkit xota uzi de blata Alexandre iar cu eu le brivi unici eresi salom e cajai cu enta nerta da Așeni, avi ertertii, munațile, ai am conizie, bis are ciolă, prebu conizie, bis te-am mai interesat. Irvel Rixirat, un gadat pe teroma, am sau țar, can schoabul, creatul, șeid leba, se muvia zrota, conizie, bis chartul, avi, da, șeni, sat cum eliți mai interesat, șeni rogurșia facet, am colo prezent, șeni raset, poate să zogă doi bas, ai se mucle, tu șeid leba, rom, ce am mogul calibor, da, uite, șeni sat cum eliți, dar om zalinit, sota drogox, vorbesc cu atrobine.
Da, tavidan, tacomasulman, mușimul tău, dar agațam, metki, da, ihmare vida, este tim, s-ar putea să-mi condai, este tiadriro, este ce-au să-i vodi, am tema asta, agața, da, nu, pirul ești, da, ihmare bis, tema și de agața, mereu cu ea, man, este tot cu ceamitria, da, zan, s-a interesat tema ei, o, acum, ghije bis, ima spun să fie arebdit, mereu tamar mesta albeli, da, ai ramdenat ce-a făcut din rol și dar a scărt un obt. S-a interesat. Ai eset să rogue că te-a dat în ragața, ai vigzeni, m-a dat în ragața. Și ești nevăvit cu ta. Condirea organul la ce vii, da, mașii, da? Rău, Jack, da, este un tablet evidziș, da, mi se cace la toți momenții, da, ragața, da, am șef grizeni, m-a dat mie nis. Emoțiile sunt cum ar fi. Da, mi-e hutiro, este da, nu, când au trecut de dahmare, bă, de solidarova. Ძალიან კარგი სალომე, ძალიან დიდი მადლობა. Ჩვენი დაცემის პირველი ნაწილია მოიწურა ალექსანდრე. ამიტომ არ გადართვათ, იყავით ჩვენთან ერთად, თამარი ჩვენთან ერთად იქნება და შემოგვიერთდება ფსიქოლოგი. გვიყურეთ აუცილებლად. Მოგესალმებით. Შეკრება. მოგესალმებით. Და პირველ რიგში ასეთ მნიშვნელოვან თემას რომ შეეხეთ, ჟურნალისტებს მოგიხდით მადლობას და კაპატონებს, რომლებიც აი ასე აქტუალურად ხართ და შეუპოვრად დაიწყეთ ამ თემაზე მუშაობა. Პირველი რაც არის, ჩვენ როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანები დღეს ამაღლებს წინვალე დღესასწაულია და ყოველ თქვენთანგანს და მაყურებელს მივლოცავ და მშვიდობას, ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს, მენტალურ ჯანმრთელობას ვუსურვებ დღეს. Ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია. კავკასიონის სინერგიის და არა კავკასიის. ალექსანდრე. დიახ, საქმის გახლავთ, რომ ძალიან სერიოზული თემა აქვს ქალბატონ თამარს გამოტანილი. პირველად ვნახე ახლა, გავეცანი მის მხატვრობა შემოქმედებას. გამოფენაზე არ ყოფილ ვარ, მაგრამ ძალიან საინტერესო თემა აქვს, ზუსტად ჩვენ სოციალურ ფსიქოლოგიაში გავდივართ ამ თემას. ეს არის ფილიპ ზიმბარდოს ექსპერიმენტები, რომელიც ჩაატარა მან სპეციალურად ზედამხედველების და ციხის პატიმრების როლები მოარგო და გოგონა, რომელიც საუბრობდა თავისი პედაგოგის როლის მორგებაზე, საკმაოდ გავლენა აქვს ამ გოგონასთვის მოხდენილი აი ამ როლს, იმიტომ რომ თავადაც ბრძანა არ შეიძლება ყველასთვის მორგება იმისი, რისი აწევაც არ შეუძლია. პატარა უნიჭიერესი ულამაზესი თაობა ყავს თქვენ ყველა, ჩვენი ახალგაზრდები ხართ და ჩვენი თაობა ხართ. მე იმიტომ რომ ბოლო 20 წელი ვმუშაობ მოზარდებთან და მაქვს კავკასიონის ენერგიას და ახალგაზრდობა იმედი ხვალიც, ანუ ძირითადად უმეტესი ნაწილი მოზარდები და სტუდენტები არიან, ხშირად ვუკეთებ მათ საქველმოქმედო პროექტებს თუ ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა რომ მე კერძო ფსიქოლოგი ვარ და ძალიან ბევრი ისტორიებს, რომლებიც საქართველოს ყველა ქვეყნიდან ჩამოსული ბავშვები როგორც სტუმრად, ასევე კერძო ფსიქოლოგიაში, ეს თემატიკა, რომელიც თქვენ გააჟღერეთ ასე აქტიურად და აი ასე სახელდებაც დაარქვით და თქვენ თქვით, რომ რაღაცა მე კონცეფციასაც შეეხეთ, ძალიან კარგად გაქვთ გადმოტანილი აი ეს ამბები და ისტორიები, დიახ, და მე ძალიან მომეწონა, ეს ძალიან შთამბეჭდავია და სწორი ანალიზი გაქვთ საკუთარ თავზე იმისათვის, განვითარებისთვის და წამოდგომის დროს თქვენმა ცხოვრებისეულმა გამოცდილებამ გასწავლათ თქვენი თავით წამოდგომა. და ეს ძალიან ცოტა ადამიანს აქვს ასეთი რაღაც, თუმცა ეს როგორც ჩვენმა ჟურნალისტებმა ბრძანეს, ეს არის ადამიანზე დამოკიდებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზუსტად ფსიქოლოგები დასწავლის მეთოდით, მიდგომით, სიყვარულით, პატივისცემით და არა კრიტიკით და არა რაღაცა მე ვერ შევხები, ვერავის, იმიტომ რომ ყველა ფსიქოლოგი და ყველა ფსიქიატრი დღეს მოგეხსენებათ არიან ძალიან სერიოზული სპეციალისტები, თქვენ არიცით მათ რა გარემოებებში და როგორ ადამიანებთან უწევთ მუშაობა. ესეთ ჩვეულებრივი ადამიანები არიან და ჩვეულებრივი ადამიანები ვართ ჩვენ და უამრავი ადამიანის მოსმენის დროს მოქმედებს ძალიან ესა თუ ის ისტორიები და შესაძლებელია ამ ადამიანებს ჩვენ ჩვენი პირადით რაღაცა ემოციონალური რაღაც გქონდეს. ამიტომ არ გვიწყინოთ ხოლმე, შეიძლება არ მოვიქცეთ
ისე იმ დროს ზუსტად იმ წამსი როცა იმ წამს როცა თქვენ სხვა მოლოდინები გაქვთ და რაღაც მაგრამ მე მაინც ვიტყვი რომ ყველა ფსიქოლოგს და ფსიქიატრს უყვარს მასთან მისული პაციენტი და მისი კლიენტი პირველი რასაც აუცილებლად შევეხები ეს არის ჩვენთან საქართველოში არსებული სიტუაცია უმძიმესი სიტუაცია თაობა რომელიც ბოლო 30 წლის განმავლობაში და ეს შვილები ანუ 40 წლის განმავლობაში და შვილები რომლებიც არიან ჩვენს წინა არიან პაწაწინა გოგონების და ბიჭუნების სახით ყოველი თქვენ თაგანის თუ ასე შემდეგ მე თქვენზე უფროსი ვარ და ჩემს მე თაობა ხართ და მე ეს თაობები მოდის ამიტომ ზუსტად გამოცდილებებია აი ამ პერვერსიებიდან ამ ისტორიებიდან გამომდინარე ვიცით ზუსტად რატომაც რასაც ხატავთ თქვენ და რატომაც ხატავთ თქვენ რასაც ეხებით პირველი რაც თქვენ არ გინდათ რომ გაკრიტიკებენ აი ამ კრიტიკა გაქვთ დადებული თქვენ დამი თქვენ სხეულზე დაყრილი ნერწყვები იმ ადამიანების სახელდებები და თქვენ თავად დაასწარით და ამბობთ რეგიჟი ვარ და იმ დონემდე დიახ ზუსტად ასე მოუძებნეთ სახელი და იმ დონემდე მოლოდინებიც გქონდათ თქვენ რომ ეს ხო მაინც გიჟია და ეს ძალიან ბევრი თემაა მსოფლიო ლიტერატურაში ამაზე და ამიტომ ძალიან კარგად გამოგიტანიათ საზოგადოების პრობლემა პირველი რაც თქვენს მთლიან ნახატებში დევს ეს არის თემა მჭირდები ეს არის უფალი გჭირდება მეგობარი გჭირდება ფსიქოლოგი გჭირდება მომსმენი გჭირდება ადამიანი თანამოაზრე გჭირდება და როდესაც მივდივართ ადამიანებთან არის გარკვეული ჯგუფი უფრო სწორედ იყო ადრე უფრო ასეთი ჯგუფი როდესაც მეგობრობის მეზობლობის ახლობლობის კულცელობის საშუალებით შეგვეძლო ხოლმე ნდობის ფაქტორი გქონდა და ასე სიყვარულით ავტოტრენინგებს პარალელურად რაღაცნაირად ძალიან ლამაზად მოგვეგვარებინა პრობლემა მაგრამ დღეს სამწუხაროდ ვინაიდან ყველა თაობას თავისი პრობლემა აქვს ადამიანები გაქცეულები არიან პრობლემებისგან და ყველა ჩვენთაგანი ასე ვართ ოჯახების ფუნქცია ესე სოციალური ფსიქოლოგიის თემატიკა თავად ოჯახი და ძალადობა რომელსაც თქვენ ძანეთ მარტო ძალადობას არქმევენ ძალადობა ფიზიკური ძალადობა არ არის ფსიქოლოგიური ძალადობა არის ყველაზე საშინელი ძალადობა რომელიც პირდაპირ შანთავს სხეულს და აგლეჯავს შიგნით სხეულებს ძაღლებს და ასე შემდეგ ზუსტად ამიტომ არის რომ ის ადამიანი ბიპოლარული აშლილობა აქვს თუ სხვადასხვა ძალიან ბევრ ადამიანს შფოთი და აშლილობების შემთხვევაში არასწორად არადროულად მიდიან იმ პროფესიონალებთან ანუ მიდიან არ ვიცით ეცით რაღაცა თავისი საშუალებებით თუ ასე შემდეგ ის მედიკამენტოზური საშუალებებიც აუცილებელია და რა თქმა უნდა ექიმმა უკეთესად იცის თუმცა არის გამონაკლისი შემთხვევები როდესაც თქვენნაირი აქტიური ადამიანები რომლებიც არ იღებენ თქვენთვის არის პლაცებოს ფორმატი ეს წამალი თქვენთვის არ არის სამკურნალო მე რასაც გიყურებთ თქვენ ხო ძალიან აქტიური ადამიანები და იცით ის მედიკამენტოზური ჩარევა თქვენს კონკრეტულ შემთხვევაში ამიტომ რომ ნდობა არ გაგაჩნიათ ადამიანების მიმართ შიგნიდან ამოგაგლიჯეს და წაგართვეს ძარღვები გაქვთ მოწამლული იმ ისტორიებით იმ ამბებით რაც თქვენ გადაგხდათ და ზუსტად ეს თემატიკა არის რომელიც თქვენ ასე კარგად ამოგიტანიათ და ზუსტად მოგიძებნიათ გოგონა და ის ადამიანები, ვისაც ეს აღელვებს, ეს ჩვენი ულამაზესი უნიჭიერესი თაობა ხართ ყველა და სამწუხაროდ იმისაც რომ ოჯახები არასიყვარულით, არალამაზად გარიგებით თუ ასე შემდეგ და ძალიან დიდი დოზის პრობლემები და ავადობაა შემოტანილი და პლუს ამას გაიქცა ეს მოზარდები და არიან სათჩაკეტილები, კომპიუტერთან არიან დარჩენილები, კედელთან არიან დარჩენილები და იქ რა ხდება? ის ენერგია, რომელიც ვერ იხარჯება, მისი ენერგია პირდაპირ მიემართება სხეულში დასანგრევად, გასანადგურებლად და ვერც ფიზიკურად, ვერც მენტალურად, ვერც აზრობრივად, ანუ ეს სიამოვნებას ვეღარ იღებთ ვერანაირად და არანაირი სექსუალური, არანაირი ფიზიკური, ძაი ძალიან ბევრ სემენ, ძალიან ბევრი ისტორია გვაქვს, მძიმე არა გვაქვს უფლება რომ მოყვეთ ჩვენ ამასთან. ძალიან რთული ისტორიები გვაქვს და დედა როდესაც ფიქრობს, ან ადამიანი როდესაც ფიქრობს, დიდი რამე, ეხლა მე გა
გავწკეპლი ან ყური ავუწეან რაღაცა ისეთი გავაკეთიან ბაკები ჩამოვუწეან რაღაცა იზოლაციაში მოვახვედრიან ჩამკეტე სადღაც მან არ იცის ხომ რა შეემთხვა მას რა გარემო აქვს მithumates დღეს სკოლებში არ კონტროლდება მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს განათლების სისტემიდან არის ჩართული თუ ასე შემდეგ არ კონტროლდება მეგობრობის ურთიერთობა არ არის დამრიგებლის ფუნქცია და დირექტორის ფუნქცია რა თქმა უნდა ყველას არ ეხება იმ დონემდე რომ ბავშვების სიყვარული გამრავალფეროვნოს და განამტკიცოს და აქედან გამომდინარე ბავშვებს გამოატანოს სიყვარული ეს თქვენი თემა რომელიც ტკივილებით არის სავსე სადაც დიდი ასოებით წერია რომ მჭირდები ადამიანო მჭირდები მეგობარო დამეხმარე გვერდით დამიდექი მომისმინე ამიტომაც სადეს თქვენ მისვლა ფსიქიატრთანაც ფსიქოლოგთანაც ნევროლოგთანაც დღეს ეს პრობლემა არ არის ფაქტურად ისეთ მსოფლიოში ისეთ დროს ვცხოვრობთ ჩვენ პროცესად ისეთ სამყაროში ვართ ახლა რომ ყველგან ომები არაფერი დაუშავებია იმ ბავშვებს იმ ადამიანებს მაგრამ ერთმა ადამიანმა გადაწყვეტა რომ გაანადგუროს ოჯახშიც ასე ხდება ვიღაც არის ავტორიტეტი და ვიღაც არის ავტორიტარი ავტორიტარი არის მოძალადე და ავტორიტეტი არის ადამიანი რომელიც მეტრია ჩვენი და ვიღაცის რაღაცის გამო მიყვებით გვეხარია ისე ვაკეთებთ ისე ნებისმიერ რამეს ხო და აი ავტორიტარების გამომდინარე ანგრევენ ყველაფერს აბსოლუტურად რაც ანალიკა ძალიან საინტერესოა თქვენი საუბრიდან გამომდინარე ვაკვირდებოდით მე და ალექსანდრე თამარის ამ ახტოვანი ემოციებიდან შენი სულის გამოდახილიო რა აი ზუსტად რომ მოე ეს გეთანხმებოდათ იმიტომ რომ მისი მიმიკები მისი ძალიან ახტოვანი თქვენს მიმართ იმის რომ ყველა თქვენი სიტყვა რომელიც გამაჯერებლად არგუმენტირებულად ძალიან კომპეტენტურად ნამდვილად ესეთი ადამიანები ჭირდებიან ჩვენს ქვეყანას ჩვენს საზოგადოებას ზუსტად ამას სახურებოდა ჩვენი გამოფენა ამდე ადამიანი ბევრი პრაქტიკაში რა შეგვწა სამი არიყო თუ ოთხი და ამიტომაც რაღაცა ყველაზე მთავარი მაინც რაც თქვენი საუბრიდან ჩვენ გამოვიტანეთ არის არგუმენტირებული პასუხები დამაჯერებელი დიქცია და ძალიან საინტერესო შეხედულებები ზოგადად სამყაროზე და ადამიანებს თუ არა მართლა როგორც ქალბატონალიკა თქვა მჭირდება აი ეს ჭირდები ნამდვილად იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ხარდაჭერა ჩვენ გვჭირდება ელემენტი ტარული სიყვარული სითბა და მოტივაცია. კიდევ ერთი კითხვა და ისევ ქალბატონლიკას უნდა დაუბრუნდე. მან მე მგონია რომ ნამდვილად ასე იყო ის რაც უნდათ ხო ალბათ ქალბატონ თამარს თქვენ ემოციურად თქვენი თავისთვის პირველ რიგში ალბათ გაგეცათ საკუთარი თავისთვის პასუხი და მე საზოგადოებისთვის ეს იყო ალბათ აი ამ ყოლაფრის მოდელი. ზუსტად ეს იყო მინდა და კიდევ ერთი თემა ჰქონდა გამოტანილი. ქალბატონო გვანცა ამას ჰქონდა გამოტანილი თემა და ხაზი გაუცვა ზუსტად რომ ყველაფერი რაც ხდება იმ მიზეზების შედეგებია. მე მიზეზების შედეგებზე მუშაობ ადამიანების ცხოვრების და არასოდეს არ ვაკრიტიკებთ ჩვენ ფსიქოლოგები, რომლებიც ადამიანებთან, ვისაც მithumates პრობლემა რომ აქვს, მე თუ დამიწყერო რატო გაქვს პრობლემა და რატომ არიცი გაკვეთილი და რაღაცა, ეს არის ძალიან საცოდაობა და ალბათ მომიტევეთ და ყველა ადამიანს დღეს ისე გჭირდება სიყვარულის დეფიციტი გაქვს ურთიერთობის მოსმენის და ამიტომ მიზეზები რომლებიც თქვენ გაქვთ, თქვენი მიზეზების მოსმენა, ზუსტად, აი თქვენი მიზეზების დაალაგება, რატომაც, ვინ, სად, ანუ ქუდი, რა ხდება, სად, რა, როდის, აი ამ ესი დადება, ზუსტად ჟურნალისტიკაში, როდესაც იცით, მიზეზებიდან გამომდინარე მივალთ იმ შედეგამდე, ნებისმიერ ადამიანთან და ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ თქვენს შვილებს, თქვენს უნიჭიერეს შვილებს, თქვენს ულამაზეს ოჯახის წევრებს, დიდი და მაღალი ჯიპები და მრავალი და ახალი მოდელი ტელეფონები კი არა და მარტო ისეთი რაღაცა ისეთი საკვები და იმიტომ რომ მეზობელს მეგობარს დაუმტკიცოთ რა მაგრები ხართ და რა დიდი პაკეტებით მოდიხართ სახლში არამედ და ეკითხეთ თქვენს შვილებს რა ჭირს თქვენს დას თქვენს მეგობარს თქვენს კურსელს თქვენს ახლობელს კითხეთ რომ რა ჭირს ჩახედეთ მას თვალებში და მიეხმარეთ მას ფსიქოლოგის დახმარებით მე არანაირ მედიკამენტოზებს არ ხმარო
ფილოსოფი, იმიტომ რომ ზუსტად ყველა თავის ინდივიდუალური მიდგომა აქვს, მე უბრალოდ პრაქტიკოსი ფსიქოლოგი გახლავართ, მიყვარს ადამიანები ისევე როგორც ყველა სხვა ფსიქოლოგს და ყველა თქვენთაგან თქვენი პროფესია და ჩემი შედეგიც და ჩემი ბედნიერებაც ის არის, როგორც თქვენ თქვენი ნახატები გავს, ვიღაცას თავისი შვილები ყავს, ხო? ჩემი კლიენტები, ჩემი მეგობრები, ჩემი შვილები, ჩემი საყვარელი ადამიანები არიან უკვე ბედნიერები და ძალიან მაგარია, როცა თქვენს მიზეზებზე დაიწყებთ, რა მიზეზებით მიხვედით აი ამამდე და როგორ შეგიძლია თქვენ სხვა ისეთ ლიანდაგზე გადახვიდეთ და ახვიდეთ იმ აღმასვლით, აი ზევით გაქვთ დახატული სხვადასხვა ფორმაში სულ სიკვდილის და სიცოცხლის ჭიდილია თქვენთან და იმედ გაცრუებები ადამიანებისგან და ამოსვლა აი ამ ორმოებიდან კიბე ვერ დავინახე, თორე კიბე გადამატლდა, ხო, ვერ დავინახე აქ უკანიდან, კიბე დამატლდა სავალი და ზუსტად ისე კარგად მიგიდგიათ. დიახ, წაქცევიდან, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად იმიტომ მოვიდა უფალი ცოდვილი ადამიანებისთვის, ჩვენ ბევრჯერ წავიქეთით და ალბათ ბევრჯერაც წავიქცევით და წამოდგომაში ერთმანეთს უნდა მივეშველოთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მეტად მეტი განსაცდელი, სხვა ნებისმიერი განსაცდელიდან ჩვენ ისე უნდა ამოვიდეთ, რომ არ დავიზიანოთ სხეული და ფსიქიკა, რომელიც ასე მნიშვნელოვანია დღეს და ასე აუცილებელი და საჭიროა. ზუსტად ასე გაქვთ გადმოტანილი ნახატებში. საოცარია მართლაც და თამარ, მე მინდა შენთან გადმოვიდე, შემდეგი კითხვით არის თუ არა რამე, რაც გინდა რომ ჩვენს საოცრად კარგ ფსიქოლოგს ქალბატონლიკას კითხო, იმიტომ რომ მართლა საოცრად აღწერა ეს ჩვენი მთლიანი გადაცემა და შენი ინფორმაცია, რომელიც შედგა. დეხ, ჰუმანიზმი ყველაზე მთავარი ადამიანური მიდგომები და გათავისება პრობლემის, რასაც ხედავთ, საუბარს არაფერი დამატება არ ჭირდება, ძალიან ამომწურავად და სწორად გააკეთა თავისი შეხედულებები და აფიქსირა და ამიტომაც მოუწოდებ ისევ საზოგადოებას დაუჯერეთ ენდეთ კომპეტენტურ ადამიანებს, რომლებიც ასეთ სავალალო მდგომარეობამდე არ მიგიყვანენ, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს რაღაც სარჩული, წინაპირობა, რატომ შეიშალნენ ეს, რატომ მივიდნენ ამ ძიმე მდგომარეობამდე, თუ ანუ შეიძლება იპოქონდრიკი ვიმეორებ ადამიანი, რომელსაც შიშები აქვს სიკვდილის, ჯანმრთელობის, რომ დღეს შეიძლება რაღაცა ანუ ხშირად მიმართავს, წამლებს, რომ კარგად იგრძნოს თავი, ესეც არშილობითი ფორმაა, ეს საზოგადოების ძალიან დიდ პროცენტს აწუხებს. ამ დროს ფსიქოლოგი თქვენ გაგიწევთ კონსულტაციას, რომ ეს არის ჩვეულებრივი, პუნქტობრივად აქვს დაყოფილი, ეს არის ქცევა, შენი შინაგანი ბუნება, რომელიც უნდა დაითრგუნოს შენი და მისი და ერთმანეთთან შუამავლი, მედიატორია ეს ერთგვარი, ისე როგორც სულიერი მოწვარი, რომ რიცხანების ცოდვა არის უმძიმესი ცოდვა, რომელსაც შენ თავში უნდა ძლიო, ისე არიან ფსიქოლოგები, ძალიან კომპეტენტურები, ისევე როგორც არის თქვათ მანიაკალური ეპიზოდები, როდესაც გატაცებული ხარ, აღთოვანებული, მე უცებ სასწარკვეთულ სიტუაციაში ხარ და ნუ ამ ყველაფერს ჭირდება რაღაცნაირად მართვა, რომელსაც ეს ადამიანები კი ბატონო და ქაბოტანები კა, მე მინდა ჩვენი გადაცემას არ ვიცი რამდენი გვაქვს დრო, თუმცა გვეტყვიანა უცლებლად თამარს თქვენ რას ეთყოდით აი ამ ყველაფრის შემდეგ და თუ შეიძლება ესე პირდაპირ თქვა, ირჩევის სახით თუნდაც თუ მისცემდით რჩევას და რა იქნებოდა თქვენი სათქმელი თამარის მიმართ? კი ბატონო, თამარი არის საკმაოდ შემართული, ძალიან ნიჭიერი, ყველაზე მთავარია შრომა უყვარს მას, ადამიანები უყვარს და არ გაბოროთ და ამ ყველაფერზე ზემოდან დადგა თამარი. მიუხედავად იმისა, რომ თითი აქვს გამოწდილი მის მიმართ და გიჟი და რაღაცა, მაგრამ ფაქტიურად არგუმენტულად, ძალიან საყვარლად არგუმენტებით დაამტკიცა და ჩამოალაგა ჩვენი ცნობილი, ძალიან მსოფლიოში ცნობილი ის ყველა მხატვარი თუ ის ცნობილი ადამიანი, რომელიც კი ზე ადამიანობით, ზე ბუნებრიობით, ზე თავისი ნიჭიერებით მათ ჰქონდათ უფლება გასულიყვნენ მომსახურეობის ზონიდან. მე მესმის თქვენი, რომ თქვენ ფანტასტიურად დაუდეთ ეს ნიჭიერი ადამიანების შემოქმედებითი წვის პროცესია, თქვენ გაქვთ ბევრი რაღაცების განვითარების, სხვა მაგარ კიდე ადგილზე განვითარების და თქვენი ენერგიის დახარჯვის, მარტო მხატვრობაში არა, ფიზიკურადაც დახარჯვის ცოტა სხვა ფორმით ამ ენერგიის და ფანტასტიური მომავალი გაქვთ თქვენ, შეგიძლიათ აი ასე ხატოთ, უფრო სწორედ უფრო დიდ სივრცეში თქვენ წეროთ, დამოკიდებულება ადამიანებთ,
და მოძებნოთ, ეძებოთ სულ ის ადამიანები, ვისაც თქვენ ეყვარებით. Მე მინდა აუცილებლად წარმატებები გესურვოთ ყოველ თქვენ თაგანს და აუცილებლად ვთქვა, რადგან თქვენ აი ასე გამოიტანეთ ეს თემა. Დიახ, ძალიან ბევრი ადამიანია დღეს, რომელიც არის წამალზე დამოკიდებული ვიღაცისთვის სიგარეტია საკმარისი იმისთვის, რომ მომსახურეობის ზონიდან გავიდეს და აშლილობა ქონდეს, ვიღაცისთვის ერთი ჭიქა არაყია ნალკოგოლია საჭირო, საკმარისი უფრო სწორედ, ვიღაცისთვის ამდენი მოსაწევი ან ადამიანები, ვინც მისახში ეწევიან თუ მოკლედ ნარკოტიკებს იკეთებენ თუ ასე შემდეგ, დარღვეული ქცევები აქვს ადამიანებს და რაც ანუ გაქცევა არ გექნება, თემა კიდევ წარმოიშვა ერთი გამოიკვეთა თემა, ეს არის გაქცევა პრობლემისგან და თუ კი თამარისავით და აი ამ უნიჭიერესი გოგონასავით ყოველ თქვენთანგანივით ხო, გაქცევა არ გექნება თქვენ პრობლემისგან და აი მოიტანთ ამ პრობლემას და დადებთ აი ესე ხიბლად და ჩამხედავ თვალებით და თვალებში და დაველაპარაკებით, რომ მე აქ ვარ საკუთარი მესთან გაგება და მისვლა სპეციალისტის მოძებნა, წყალი ხომ გჭირდება და ვიღებთ ხო ამ პროდუქტს, ესა ჩვენ ჩვეულებრივად პროდუქტია ეს, ყველაზე მაგარი, ყველაზე საჯანმრთელო, რომელიც ხშირ შემთხვევაში სულ არ საჭიროებს არანაირ ტაბლეტებს, რადგან ტაბლეტების ხშირი მოხმარებაც არის დამოკიდებულება, საფთიაქო ბიზნესია ეს და ფაქტიურად ადამიანები ერთ რაღაცას, რასაც კურნავს, სხვა რაღაცებს ანგრევს სხეულში და ეს არის საშინელება. რა თქმა უნდა, არის მედიკამენტოზური ის საშუალებები, რომელიც ეს ბიოქიმია ჩვენი სხეულიდან გამომდინარე და აუცილებელია გარკვეულ დროს და გარკვეულ პირობებში და ის ფსიქიატრები და ის ფსიქოლოგები, ის ადამიანები, ვინც ამ კონკრეტულ სიტუაციაში ნევროლოგები ზუსტად აი ამ მედიკამენტებით სარგებლობენ და იყენებენ ამას, ეს აუცილებელია, მერწმუნეთ კომპეტენცია აქვთ, ამათ უბრალოდ რაღაცა გაუგებრობა მოხდა, თუმცა ხდება ხოლმე ყველაფერი, მაგრამ არის ერთი კონკრეტული თემა კიდევ, თუ ადამიანმა თავისი პრობლემების მოგვარებისთვის არის სწავლა გზების გამონახვა და თავად არ მოგინდათ დახატვა, დაწერა, გაკეთება და რაღაცა და არ იმუშავეთ ხო? Ну აი მეც გამიკვირდა, მაგრამ აი აღმოჩნდა, რომ არის ადამიანი, რომელსაც კი ბატონო ჩვენ შეგფუთავთ, გაგიკეთებთ რაღაცა, მაგრამ შიგნიდან თუ ჰიგიენა მოწესრიგებული არა გაქვთ და არ მოიწესრიგეთ, გარედან რა ლამაზი ჩასაცმელებიც გინდა ჩაგაცვათ, შიგნიდან ფსიქოლოგიური, ემოციონალური ის მიზეზები, რისთვისაც თქვენ სავსეა თქვენი ფსიქოემოციონალური ტომარა, არა მოგამხეთ ის ბურთები, არა მოვიღეთ, ხო ვერაფერი ვერ გამოვა. შესაძლებელია საბოლოო ჯამში განმეორებითი სახე არ კონდეს დეპრესიას თქვა და ნებისმიერ აღშენებას განკურნე, მეგრე ისევ ახალი ტალღა წამოვიდა. ეს ვერ დაავადება. ეს ვერაგი დაავადება. დიახ, მაგრამ მასთან ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ, მართვა უნდა შევძლოთ აუცილებლად და მასზე ზემოდან უნდა დავდგეთ და დავდგეთ ზედ და ვისწავლეთ, აი როგორც საჭის მართვას სწავლობთ, ხო? და ვინც ძალიან ჩქარა დადის ავარიებიდან, რა შედეგიც გვაქვს დავინახეთ, ხო? აი გადავიტანეთ ესე თქვენი პერფორმანსივით, აი ასეთ მდგომარეობაში, ვინც გონიერად, წესიერად, ადამიანურად, ანუ ზნეობრივად მოწესრიგებულია, მორალურად თავის ადგილზეა და ადამიანების განადგურების ხარჯზე არ იღებს იმ შედეგებს, რასაც იღებს, ხო? ეს არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებლად გჯეროდეთ, რომ ყველაფერი გამოგივათ და გელოდებით დიდ არენაზე, დიდ გამოფენებზე და არ არსებობს არაფერი, რისი მიღწევაც არ შეიძლება. მიზნებისთვის კი ნამდვილად ფსიქოლოგების, მეგობრების, ადამიანების, პროფესიონალების დახმარება გჭირდება. გჭირდება სტომატოლოგი, გჭირდება სტომატოლოგთან უნდა მივიდეთ, ქირურგი გჭირდება ქირურგთან, ფსიქოლოგი გჭირდება ფსიქოლოგთან უნდა მივიდეთ. უკვე ბევრმა იცის რა არის ეს პროდუქტი, თავის თავზე აქვს და არანაირი სირცხვილი არ არის, არც ფსიქიატრია ქვია ამას და არც არაფერი. და ყველა ახალგაზრდას მიმართავ ჯანმრთელობა, თქვენზეა დამოკიდებული, ყველა მშობელს მიმართავ, თქვენს დამოკიდებულებაზეა ყოველი ქალბატონის, ბატონის თუ ბავშვის თუ მოხუცის ცხოვრება დამოკიდებული, ვიცხოვროთ სიყვარულით, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მოუსმინოთ ერთმანეთს და დავაფასოთ ის დაგეთანხმებით. ალექსანდრე, თამარმა სწორედ აი ესე თავისი შემოქმედების კუთხით გითხრა და გაქვცა ყველაფერზე პასუხი, როგორც ალბათ მხატვრებს და შემოქმედ ადამიანებს ჩვევიათ, ქალბატონმა ლიკამ და ჩვენ ჩვენი პროფესიონალური თვალსაზრისისად ვთქვათ ის, რომ როგორც თქვენ ახსენეთ, ლამაზი ტანის ამოსი მთავარია სულიერად როგორ იყო. მე ასე ვიტყოდი, როგორც კარგი წიგნის შემთხვევაშია ჩემოზვირო ფასო ტელემაყურებლებო, მთავარია ინტელექტი, თორემ შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანს ქონდეს ძალიან ბევრი წიგნი და წაკითხული და იყოს ნაკითხი.
Cerdeba sam taros canone bisodna psihologiuri practic evida uam bravi informația care ne fleba. Amit om tkani bediarisi, sratski kagi bediat. Nu, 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 n